გინდა ახალი საქმის დაწყება. მაგრამ როგორც კი პირველი ნაბიჯის გადადგმას დააპირებ, შიში გიპყრობს? ეს ბუნებრივია, რადგან ჩვენი ტვინი ცდილობს დაგვიცვას. მისთვის ყველაფერი ახალი შესაძლოა საფრთხის შემცველი იყოს. გარდა ამისა, შეიძლება წარსულში ნეგატიური გამოცდილება გვქონდა. აქედან გამომდინარე, ჩვენი ტვინი გვიცავს მორიგი იმედგაცრუებისა და ტკივილისგან. ამ მარტივი ტექნიკის დახმარებით კი შეძლებ გაიგო რა გიშლის ხელს. დახუჭე თვალები და დაუსვი საკუთარ თავს შემდეგი კითხვები. პირველი, 1-დან 10-მდე რამდენად მინდა ჩემი მიზნის განხორციელება. თუ 5 ან უფრო ნაკლებია ქულა, ეს ნიშნავს იმას, რომ აქ უნდა დაფიქრდე, ეს სურვილი ნამდვილად შენია თუ სხვისი. მეორე, რამდენად კარგად ვიცი რა მოქმედებები უნდა გავაკეთო მიზნის მისაღწევად. პასუხი თუ 4-ზე ნაკლებია, დროა დაიწყო ინფორმაციის მოძიება, რადგან გაუაზრებელი ნაბიჯებმა შეიძლება არასასურველი შედეგი მოგიტანოს. და მესამე, რამდენად მზად ვარ? თუ აქაც დაბალი ქულაა, დაფიქრდი რის ნაკლებობას განიცდი. დრო, რესურსები, მხარდაჭერა ან კიდევ სხვა რამ. მოიწონე მგვერდი თუ გსურს მეტი მსგავსი ვიდეოს ნახვა. გისურვებ გააზრებული ნაბიჯების გადადგმას.